რაფორმი დაეხმარება აჭარის მთავრობა თამარის დასახლებაში ხანძრით დაზარალებულ 12 ოჯახს თავმჯდომარის თქმით გადაწყვეტილებას უახლოეს პერიოდში მიიღებენ. ზურაბ პატარაძის განცხადებით კონცეფციაზე მერიასთან ერთად მუშაობენ. საბოლოო გადაწყვეტილება კი გამოძიების შედეგებზე იქნება დამოკიდებული. მანამდე კი უახლოეს ოთახში დაზარალებულების განსახლების საკითხი უნდა გადაწყვეტონ. უახლოეს პერიოდში დღეს ხვალ მოხდება მათი განსახლება დროებით საცხოვრებელ ფართებში, თუმცა ჩვენ მერიასთან ერთად უკვე დავდებთ კონცეფციას, ვმუშაობთ, რათა მომავალში რა ბედი ეწევათ, სად გადავლენ, რა ფართები იქნება გამოყოფილი თუ კომპენსაცია თუ ასე შემდეგ. თუმცა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მუშაობს საგამოძიებო სტრუქტურები, გამოძიებამ უნდა თქვას სიტყვა, ჩვენ დაველოდებით საბოლოო შედეგს და ამის მიხედვით მივიღებთ გადაწყვეტილებას.